გამარჯობა მეგობრებო, ვირჩევთ ფრჩხილებს და აბა წავიდა. მე რა კარგებია, ძალიან კარგებია მეორეზე. აუ, ესენიც ძალიან მომწონს მესამეზე. ფერი კარგია, ფორმა არ მომწონს, სიმართლე რომ გითხრათ მეშვიდეზე. ეს ფორმა მომწონს მეოთხეზე. ნეტა პირველზე რა მომეწონება, ყველა ძალიან კარგებია, ოღონდ მართლა მეხუთეზე. ცოტა ნამეტანი გრძელია ჩემთვის. მოდი ეს იყოს პირველზე, ძალიან კარგი იყო. ეხლა ბოლო დαμრჩა ბოლო ადგილები არა და ყველა ძალიან კარგებია, როგორც ვუყურებ, რა ვქნა, არ ვიცი მერვე. რატოა ყველა ისეთი კარგი ამჯერად, რა ვქნა? მეცხრე და აუ, არ არსებულია, ყველა ძალიან, ძალიან, ძალიან კარგი იყო. ბევრი ლაიქები და კომენტარები, მეორე ნაწილი ვნახოთ ერთად დროებით.